მოგესალმებით, დია ჯიზე, უკრაინელი მომღერალი მსახიობი და ტელეწამყვანი ვერა ბრეჟნევა წლების განმავლობაში აქტიურად განიხილება, რადგან მას ცნობილი ქართველი კომპოზიტორისა და პროდუსერის კონსტანტინა მელაძეს საყვარლობას მიაწერდნენ და ძალიან ხშირად აკრიტიკებდნენ, ვინაიდან მათი ურთიერთობის დასაწყისში კონსტანტინეს მეუღლე და სამი შვილი ჰყავდა. მელაძემ ბრეჟნევა იტალიაში გაიცნო, სწორედ იქ, სადაც ერთ დროს თავის პირველ მეუღლეზე იქორწინა. იმავე პერიოდში ვერაც დაქორწინებული გახლდათ, თუმცა მას შემდეგ, რაც წყვილი ურმალა სანაპიროზე ერთად გამოჩნდა, მედიაში მათი ურთიერთობის განხილვა აქტიურად დაიწყო. მანამ სანამ კონსტანტინე მელაძე მეუღლესა და სამშვილს საბოლოოდ მიატოვებდა და ვერას შეირთავდა, ბრეჟნევა მოთმინებით ელოდებოდა. ვერა და კონსტანტინე წლების განმავლობაში კიევის ცენტრში ცხოვრობდნენ და ბედნიერები არიან, თუმცა მათი ურთიერთობის შესახებ არაერთი ჭორი გავრცელებულა. ვერა ქმართან ერთად გადაღებულ ფოტოებს შლიდა, რამაც ჭორები უფრო მეტად გაამყარა. ბოლო წლების განმავლობაში გავრცელებული ჭორების მიუხედავად, ვერა მეუღლესთან გადაღებული ვიდეო სოციალურ ქსელში სულ რაღაც 18 საათის წინ გამოაქვეყნა, რაც იმის მანიშნებელია, რომ მათ თანაცხოვრებას ამ ეტაპზე საფრთხე არ ემუქრება. აღსანიშნავია ისიც, რომ წლებთან ერთად საზოგადოების წყვილისადმი განწყობაც შეიცვალა. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.